მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც უნდა გაიშალოს თქვენთვის ტარო საჯაროდ და მოხდება შედარება წარსულის, აწმყოს და მომავლის. როგორ ხედავს ამას ტარო? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს წარსულს, თქვენს აწყოს და თქვენს მომავალს. ტარო. თქვენი წარსული. ეს არის საჯარო გაშლა. და თქვენ თვითონ ვეხვდებით, რომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ აი უშუალოდ თქვენზე ასრულდება და თქვენზე რეზონირდება. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი, ტარო არის ერთი. ეს შეუძლებელიც არის, რომ ყველაზე რეზონირდეს. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. მოდით ნახოთ აბა, თქვენი წარსული. როგორ ხედავს თქვენს წარსულს? ისიც თქვენ შეგიძლიათ აი ასეთნაირად მოიქცეთ. წარსული და აწმყო, ვიზედაც რეზონირდება და ვისაც დაემთხვევა ვის ცხოვრებასაც, ხო? ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს მივა ეს ინფორმაცია. მაშინ მომავალიც იმისი იქნება. აი ესეთნაირად. ესე იგი, თქვენი წარსული როგორ ხედავს აბა? დარო. როგორ ხედავს? წარსული რასთან იყო დაკავშირებული? რა პრობლემა იყო თუ რა ბედნიერება იყო? ნახოთ აბა, რები მოხდა თქვენს ცხოვრებაში, წარსულში. წარსულში იყო, რაც შეეხება ფინანსურ მდგომარეობას. იყო დიდი გზა, არის ფინანსური შემოსავალი, ხან მეტი, ხან ნაკლები, სტაბილური. შემდეგ, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ენერგია იხარჯება. ენერგია იხარჯება აი ამ ფინანსების მოპოვებისთვის. შემდეგ, თქვენგან, თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი გრძნობებიდან ჩანს პიროვნების გასვლა, დაბნეული პიროვნება, რომელიც ისეთ რა არის, აი ემოციებთან არის დაკავშირებული, სიყვარულთან არის დაკავშირებული, პრობლემებთან არის დაკავშირებული და არეულ აზრებთან, არეული აზრები, არეული დაულაგებელი აზრები ამ პიროვნებისა, თვითონაც არის ის რა უნდა. აცვია წითელი ჩექმები და წითელი მანტია და ის გადის თქვენი ცხოვრებიდან, ტოვებს აი ამ გზნობებს. ეს შეიძლება იყოს მანიშნებელი ოჯახის დანგრევის ან შეყვარებული ადამიანის გასვლის თქვენი ცხოვრებიდან. შემდეგ ჩანს თქვენი ემოციური მდგომარეობა, საუბრობ წარსულზე. თქვენი ემოციები ხშირად ცრემლიც, მაგრამ ეს უკვე წარსულია. უმოქმედობა, სტაგნაცია. ბევრი არაფერი არ შეგიქმნიათ თქვენ. და ფიქრი, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხიდან. ეს უფრო ეხება თქვენს ემოციებს, თქვენს სულიერ მდგომარეობას. რაც შეეხება აწყოს, ეს წარსული, მოკლედ და კონკრეტულად. რაც შეეხება აწყოს, როგორ ხედავს აწყოს, აბა ტარო, როგორ ხედავს აწმყოს? დიდ ავკრიფოთ ესეც, შევურიოთ. აწმყოს როგორ ხედავს, ნახოთ აბა, სამი კარტით, ტარო. აწმყო.
აწყო. ეხლა თქვენ ნახეთ, ილუზიებში იმყოფებით, ოცნებობთ. ეხლა თქვენ ოცნებობთ და უფრო რაღაც უარყოფითი ფიქრები გიტრიალებთ თავში. რასაც არ გირჩევთ, იმიტომ რომ თქვენ ასეთი ფიქრებით იჯიდავთ ასეთივე სიტუაციას. ამიტომ არ გირჩევთ. თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება, რომელსაც აინტერესებს მატერიალური საკითხები უფრო მეტად და გრძნობები უფრო მეორეხარისხოვანია მისთვის. ნახოთ აბა, ამ პიროვნებასთან თქვენი მდგომარეობა, თქვენი ყოფა როგორ ხედავს? ეს არის შეუმდგარი პიროვნება, მისი სიტყვა არ დაიჯერება. თუმცა ის კმაყოფილია ამ თქვენთან ურთიერთობით, ეს ურთიერთობა არის უპერსპექტივო. რაც არის აი ეხლა, ეხლანდელი ურთიერთობა, რა ურთიერთობაშიც იმყოფებით თქვენ, არის სიყვარულს მოკლებული. შეიძლება ეს გაგრძელდეს, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ამ პიროვნების მხრიდან აი ესეთი, მას უბრალოდ არ შეუძლია მეტი. მეტი სიყვარული არ შეუძლია. მოდი ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობაში დარჩენის და ამ ურთიერთობის გაგრძელების, ვნახოთ. თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. თქვენ გადიხართ. ეს ადამიანი უბრალოდ არის შემოპარული თქვენ ცხოვრებაში თავისი მზაკვრული მიზნების განსახორციელებლად. ეს ადამიანი გიყურებთ თვალებში და თან გატყუებთ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, ყველაზე არ რეზონირდება და ყველა სიტუაციას არ ეხება ეს. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. მამაკაცი, რომელიც იცით როგორია, თავის სიტყვას რო აწვება ისეთია, როგორც უნდა რომ ისე იყოს, მაგრამ ესე არ არის რა. თქვენ როგორც გინდათ, ისე უნდა იყოს, იმიტომ რომ ის არის შემოპარული, ხო? ის არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში. და ამიტომ თქვენ უნდა დაიცვათ თქვენი თავი, თქვენი ღირსება. და არ უნდა მისცეთ არავის უფლება, რომ თუნდაც ენერგეტიკის დონეზე წაგართვათ ენერგია, აი ბიოველი დაგიზიანოთ. არ მისცეთ არავის უფლება. მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას არ აქვს პერსპექტივა. მეტიც, ნერვიულობის და დაძაბვის მეტი არაფერი არ მოდის ამ ურთიერთობიდან, ამ პიროვნებიდან. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას და თქვენს ენერგიას. მოდით ნახოთ ახლა მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს, ხო? როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს როგორ ხედავს? როგორც ხედავ, თქვენ არ გაგიხარიათ ცხოვრებაში, თქვენს პირად საკითხებში. გენატრებათ სითბო, გენატრებათ სიყვარული, გენატრებათ ერთგული ადამიანი, გენატრებათ გამგები ადამიანი. მოდი ვნახოთ თქვენი მომავალი. რას იმსახურებთ სამყაროდან თქვენ? ჩემო კარგო, როცა არც წარსულში, არც აწყოში და არც მომავალში არ არის ისეთი ინფორმაცია, მაშინ უნდა ვიფიქროთ, რომ პრობლემა არის თქვენში. რაღაცა სწორად ვერ აკეთებ, რაღაცა სწორ ნაბიჯებს ვერ დგამთ. ამიტომ უნდა შეცვალოთ თქვენ კურსი. თქვენგან უნდა დაიწყოთ ცვლილებები თქვენგან და შემდეგ უნდა შეცვალოთ თქვენი ცხოვრების კურსი. ვიღაც პიროვნება გაძლევთ მითითებებს. მიჩკუაზე დადიხართ. თქვენი ფიქრები ჩანს აქ, თუ როგორ რანაირად გამოხვიდეთ აი ამ გამოუვალი მდგომარეობიდან. მოდით შევეკითხოთ ჩვენ ახლა ოშოძენ ტაროს. რა ხდება, რა სიტუაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში? ოშოძენ ტარო, ჩვენი კეთილი ბრძენი ტარო. ნახოთ რა ხდება.
როგორ ხედავთ თქვენს წარსულს ენერგეტიკულ დონეზე? თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც იცის წარმატება, რაც არის და მარცხი. წარმატება და მარცხი. ჯერ წარმატება იყო, შემდეგ მარცხი. შემდეგ ამას მოყვა ის, რომ აი ამ გულის ტკივილს, აი ამ სტრესს მოყვა თვით ჩაფიქრება, იცით, საკუთარ თავში ჩაღრმავება, გადაფასების პერიოდი. რომ აი ესე გადახედეთ თქვენს წარსულს და როგორ მოიქეცით, ვისთვის რა გითქვამთ, რანაბიჯები გადაგიდგამთ, აი ეს ყველაფერი თქვენ უნდა მოახდინოთ, გადაფასება და ახდენთ კიდევაც. ნახოთ თქვენი აწმყო. თქვენი აწმყო. სამყარო თქვენს მხარესა, ანუ გეშინიათ. გამოცდილება ჩანს. გამოცდილი ადამიანი. აი ნახეთ თქვენი გამოცდილება და ცოტა იყოს დაღვრემილობა. ამ გამოცდილებასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ თქვენ ხართ წარსულში ჩარჩენილი და ფიქრობთ კიდევ აი ამ სიტუაციებზე, აი ამ ამბებზე, რაც მომხდარა თქვენს წარსულში, რასაც თქვენთვის გული უტკენინებია. შემდეგ იყო გამონათებები თქვენ ცხოვრებაში, ძალიან დიდი გამონათებები და აგრეთვე დიდი ვარდნებიც. იყო დიდი სიყვარული და დიდი მარცხი სიყვარულში. სხვადასხვა ძალიან ძალიან განსხვავებული ენერგიების კავშირი, ცეცხლი და წყალი, ცეცხლი და ჰაერი, რაღაცა ესეთი. და თქვენ ეს გამოცადეთ და თქვენ ეს გადაიარეთ. და ვნახოთ აბა მომავალი, რას გთავაზობთ, მომავალი. მომავალი, გთავაზობთ იმას, რომ რაღაცა ზედმეტობას აკეთებთ, იცით? ასე ხედავს ტარო, ზედმეტობა, აბა რაში მდგომარეობს ის ზედმეტობა? თქვენ ალბათ გეცოდინებათ. ეს შეიძლება იყოს და უშოთ ბერი ლაპარაკი, ზედმეტი სიყვარული, ზედმეტი ადამიანზე გადაყოლა, ხო, ზედმეტი ფინანსური დახმარება, კიდევ რა ვთქვათ, ზედმეტი დეპრესია, ზედმეტი ფიქრი, მოკლედ რაღაცა, რაღაცა ზედმეტი, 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 რაღაცა ზედმეტობა მოგდით. ამიტომ აკონტროლეთ ეს ზედმეტი. შეიძლება იყოს ზედმეტი ფიქრებიც. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ზედმეტი, რაღაცა ზედმეტობაში გადასული რაღაც ხასიათის რომელიღაცა დამახასიათებელი რაღაც, აი არ ვიცი რა არის ეს, მხიარულება? შეიძლება ზედმეტი მხიარულებაც, იმიტომ რომ ზედმეტი მხიარულებაც ისჯება რაღაც სამყაროს დაუწერელი კანონის მიხედვით. დაიცავით ოქროს შუალედი. არც ზედმეტი მხიარულება არ გინდათ და არც ზედმეტი დეპრესია და ტირილი. ზომიერება. ხო, აი აქ ჩანს მომავალში თქვენი განთავისუფლება. აცნობიერებთ ყველაფერს. კი ბატონო, ამას აცნობიერებთ. თითქოს თქვენს ნაკლსაც აცნობიერებთ. ნახოთ აბა თქვენი ნაკლი რაში მდგომარეობს. თქვენი ნაკლი მდგომარეობს, იცით რაში? რაში და გამოუთქმელი რო ხართ და რო იკლავთ აი ამ თქვენს დარდს და ფიქრებს საკუთარ თავში. აი ეს არის თქვენი ნაკლი, ნახეთ. თქვენი ნაკლი არის ეს. ისეთი დამუხტული ხართ აი ამ ენერგიით, აი ამ ნეგატიური ენერგიით, რომ მეტი რომ არ შეიძლება. ეს უნდა გამოუშვათ ეს ენერგიები. უნდა განთავისუფლდეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ხელშეუხლით, შეუშლით ახალი პოზიტივის შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. გამოსავალი თქვენს ხელშია. არ გინდათ დარდი, არ გინდათ დეპრესია, რამდენადაც მიდრეკილება გაქვთ თქვენ დეპრესიისკენ და ფიქრისკენ. გამოდით ამ წუხარებიდან, ფსევდო წუხარებიდან. ყველას რაღაცა შეგუმთხვევია ცხოვრებაში. არავინ არ ვართ ისე, რომ რაღაცა არ მომხდარიყოს, ან ავადმყოფობა, ან მარცხი, ან ისე, ან ასე.
მაგრამ უნდა გამოხვიდეთ, ხო? ცხოვრება გრძელდება. ხომ გინდათ რომ იყოთ ცოცხალი და უყურებდეთ ცას, უყურებდეთ ყვავილებს, უყურებდეთ როგორ დაცუნცულობენ ცხოველები, ხო? ყველაფერი ძალიან ლამაზია ბუნებაში, ყველაფერი. უნდა ეს უნდა დაინახოთ თქვენ. ჩვენს ბუნების შვილები ვართ. უნდა შეიყვაროთ ფოთოლი, მცენარე, ხე, ცუგები, ფისოები, მიწა, ცა, ბუნება, სიცოცხლე, საკუთარი თავი უნდა შეიყვაროთ. ფიქრებით თქვენ ტანჯავთ თქვენს თავს. არის გამოსავალი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას დანახვა უნდა. თქვენ რომ გაინთავისუფლებდეთ თავს თქვენი ფიქრებისგან, ამას დაინახავთ. მოინდომეთ და დაინახავთ ამ გამოსავალს. გადით ცოტა პოზიტიურ ველზე. არ გინდათ ეს დათრგუნულობა? თქვენ ფიქრობთ, რომ როდის რა გეშველებათ, გავიდა წლები, როდის რა იქნება, ამ ფიქრებში რო ხართ, იგივე მოდის. რატომ იცით, სამყარო სარკისებური პრინციპით ირეკლავს ჩვენს ფიქრებს. თქვენ რომ სულ გიტრიალებთ ესეთი აზრები, რომ რა უინტერესოთ მიდის ჩემი ცხოვრება, სარკე რას გეპასუხებთ? იგივეს, ხო? კი ბატონო, უინტერესოთ მიდის შენი ცხოვრება და იყავი ასე, გიპასუხებთ სარკე. ამიტომ განეწყვეტ პოზიტიურად და თქვით: მე ბედნიერი ვარ, ძალიან ბედნიერია ჩემი ყოველი დღე. სამყაროს სარკე გაიგებს ამას, გაიგებს თქვენს აზრებს და დაგიბრუნებთ იმას უკან, რომ ბედნიერი ხართ და ბედნიერად მიდის თქვენი დღეები. თუნდაც არ იყოს ბედნიერი, სამყაროს ჩვენ ასეთნაირად ვატყუებთ. გამოხატეთ თქვენი პოზიტივი, პოზიტივი, გესმით? აი, ყოველი დღის მიმართ, ყოველი დღის მიმართ იყავით კმაყოფილი. გამოხატეთ მადლიერება. თქვენ ამ მადლიერებით სამყაროს გაახარებთ და ასმაგად დაგიფასებთ ამ მადლიერებას. მოდი ნახოთ, აბა, სამი არკანი რას გეუბნებათ თქვენ სამომავლოდ. ესე იგი, ამდენი ვისაუბრეთ და მინდა ახლა შევაჯამო, რომ ვიზე ვსაუბრობ, როგორი ტიპის ადამიანია ეს ადამიანი. ეს ადამიანი არის ისეთი ადამიანი, რომელსაც რაღაცა გადაუვლია ცხოვრებაში, გამოუვლია წარმატებაც და მარცხიც. წარმატების მერე მარცხი ვერ აიტანა და არის დეპრესიაში და ფიქრებში. ეხლა უკვე უჭირს ამ მარცხიდან გამოსვლა, ამ ფიქრებიდან გამოსვლა და გონია, რომ სულაზე იქნება. ამიტომ გირჩევთ, რომ გახვიდეთ პოზიტიურ პალასაზე, პოზიტიურ ველზე და განეწყვეთ პოზიტიურად. ყველაფერი წინ არის, ყველაფერი, ყოველი თქვენი ნაბიჯი, ყოველი თქვენი ნათქვამი, თქვენი ნაფიქრალი თქვენგან მოდის. თქვენვე უნდა შექმნათ ის პოზიტივი. ნახოთ ეს სამი არკანი რას გეტყვით. ეს სამი არკანი გეუბნება თქვენ, რომ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ თქვენი ფიქრებისაგან. ეს ფიქრები აისახება თქვენს ფიზიკურ მდგომარეობაზე და აპათიით და სტაგნაციით. თქვენ სამყარო ფარველობთ, ნუ გეშინიათ, ნუ დარდობთ, გამხიარულდით, სამყარო თქვენს მხარეს არის და ხელს გიწყობთ. ხელი აქვს გამოწვდილი თქვენკენ, რომ გამოდი ამ ფიქრებიდან, გეუბნებათ, კარნახოთ მინიშნებებით, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ ამას. გამოდი ამ მდგომარეობიდან, რაც მოხდა, მოხდა. აი ნახეთ, თქვენი სული არის, თქვენ სულს მკურნალობს სამყარო. თქვენი ზეციური მფარველი ანგელოზები და ზეციური მასწავლებლები მკურნალობენ თქვენ სხეულს. თუნდაც აი ახლა მე რომ იყურებთ ამ ვიდეოს, რომ უყურებთ, ჩათვალეთ, რომ სამყარო ჩემი ენით, ჩემი სიტყვებით თქვენ გაწვდით ინფორმაციას. გაიზიერეთ ეს, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია და მოიქეცით ისე, როგორც გირჩევთ ტარო, რომელიც სამყაროს ენით გესაუბრებათ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, შემოკარგებო. თქვენ თვითონ მიხვდებოდით ალბათ, ვიზედაც ვისაუბრე, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია. გაითვალისწინეთ, უკაცრავად გაითვალისწინეთ ტაროს რჩევები და ჩემი რჩევები, ეს იგივე სამყაროს რჩევებია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია სამყაროს წინაშე.
დიახ, სამყაროს წინაშე, ვინაიდან სამყაროს ენით გესაუბრებათ თქვენ ტარო. Და იგებთ თქვენ აქედან ინფორმაციას, თუ როგორ მოიქცეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Და პირველ რიგში თქვენთვის. Ну, ასეთი ვირტუალური თუ როგორ გითხრათ, საჯარო გაშლების დროს თქვენ შეგიძლიათ ერთადერთი რომ დაალაიქოთ. Კიდევ რა შემიძლია მე? ხო. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროდან მიიღებთ პასუხებს. ჩავეკითხებით და მივაგნებთ ჭეშმარიტებას, აუცილებლად მივაგნებთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.